ამერიკა ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორია, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენ გვაქვს ძალიან ჭიდრო თანამშრომლობა, როგორც არადროს ისე მაღალია ჩვენი თანამშრომლობა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან. ახალი ელჩი არის ტრამპის ადმინისტრაციის პირველი ელჩი, მის მიერ დანიშნული პირველი ელჩი საქართველოში. ჩვენ მივესალმებით მის დანიშნვას. ჩემი ინფორმაციით გარკვეული პროცედურები უნდა გაიაროს საკომიტეტო მოსმენების სენატში და მას შემდეგ, რაც ეს პროცედურები დასრულდება, ჩვენ რა თქმა უნდა მასთან აქტიურად ვითანამშრომლებთ.